მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოში თქვენ გაეცნობით მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ადამიანს, ილონ მასკს. გაუგებთ, როგორ გაატარა ბავშვობის წლები და რა გზა გაიარა მან მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანობამდე. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ახალ ვიდეოებს. ახლა კი დავიწყოთ. ილონ მასკი 1971 წლის 28 ივნისს სამხრეთ აფრიკის ქალაქ პრეტორიაში დაიბადა. ბავშვობიდანვე წიგნებითა და კომპიუტერებით იყო გატაცებული. იგი საათობით იჯდა საკუთარ ოთახში და წიგნებს კითხულობდა. სხვა ბავშვებისგან განსხვავებით კი არ უყვარდა სოციალიზაცია და გარეთ დიდხანს ყოფნა. 9 წლის ასაკში პატარა ილონს უკვე წაკითხული ჰქონდა ბრიტანეთის ენციკლოპედია, რაც მის გონებრივ შესაძლებლობებზე მეტყველებს. 12 წლის ასაკში მან შექმნა და გაყიდა თავისი პირველი ვიდეო თამაში ბლასტერი. ეს იყო პირველი ნიშანი იმისა, რომ ახალგაზრდა ილონს დიდი მომავალი ელოდა. 17 წლის ასაკში სამხრეთ აფრიკის სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან თავის არიდების მიზნით მასკი კანადაში გადავიდა საცხოვრებლად. მოგვიანებით კი სწავლა ამერიკის შეერთებულ შტატებში პენსილვანიის უნივერსიტეტში განაგრძო, რომელიც დადისენდოდა ფიზიკისა და ეკონომიკის ბაკალავრის ხარისხი მიიღო. სტენფორდის უნივერსიტეტის სადოქტორო პროგრამაზე ჩარიცხვიდან 2 დღეში მან სწავლა მიატოვა, რადგან ინტერნეტის ბუმის ეპოქაში საკუთარი ბიზნესის წამოწყება გადაწყვიტა. 1998 წელს ძმასთან კიმბელთან ერთად ილონმა დააარსა კომპანია Zip2, რომელიც ონლაინ ბიზნეს ცნობარს წარმოადგენდა. 4 წელიწადში კომპანია $307 მილიონ გაიყიდა და 27 წლის მასკი მილიონერი გახდა. ამას მოჰყვა რევოლუციური ონლაინ გადახდის სისტემა XCOM, რომელიც მოგვიანებით შეერწყა Confinity-ს და დღეს ჩვენთვის ცნობილია როგორც PayPal-ი. 2002 წელს eBay-მ PayPal-ი $1.5 მილიარდად შეიძინა, საიდანაც მასკმა $165 მილიონი მიიღო. თუმცა მასკის ამბიციები დედამიწას სცდებოდა. 2002 წელს მან დააარსა SpaceX-ი, რომლის მიზანი კოსმოსური მოგზაურობის რევოლუცია და კაცობრიობის მრავალპლანეტიან სახეობად ქცევა იყო. თავდაპირველი წარუმატებლობების მიუხედავად SpaceX-მა ისტორია დაწევა, შექმნა პირველი კერძო კომპანიის მიერ აგებული რაკეტა, რომელმაც ორბიტას მიაღწია და პირველმა შეძლო რაკეტის მრავალჯერადი გამოყენება, რამაც კოსმოსური ფრენების ღირებულება დრამატულად შეამცირა. პირველი რაკეტა იყო Falcon 1, რომელიც 3 წარუმატებელი გაშვების შემდეგ მეოთხედ წარმატებით გავიდა ორბიტაზე და მასკმა ამით დიდი მიღწევა დაათიქსირა. შემდეგ იყო Falcon 9, რომელიც გათვლილი იყო მრავალჯერადი გამოყენებისთვის და ადამიანებისთვის თუ ტვირთის დედამიწის ორბიტაზე გადასაადგილებლად. Starship-ი კი არის მომავლის პროექტი, რომელიც მასკის ოცნებაა და მოიცავს სატრანსპორტო ქსელის შექმნას დედამიწიდან მზის სისტემის პლანეტებამდე გადასაადგილებლად და ტვირთის გადასატანად, რათა ადამიანებმა შეძლონ სხვა პლანეტების ათვისებაც. დღეს კი SpaceX-ი ასტრონავტებს საერთაშორისო კოსმოსურ სადგურებს აწვდის და მარსის კოლონიზაციის ამბიციურ გეგმაზე აქტიურად მუშაობს. პარალელურად მასკმა საავტომობილო ინდუსტრიის გარდაქმნა დაიწყო. 2004 წელს ის შეუერთდა ელექტრომობილების მწარმოებელ კომპანიას Tesla-ს და მალევე მისი მთავარი იდეოლოგი და აღმასრულებელი დირექტორი გახდა. მისი ხელმძღვანელობით Tesla-მ შექმნა არამარტო ეკოლოგიურად შუბთა, არამედ სასურველი, მაღალტექნოლოგიური და სწრაფი ავტომობილები, რომლებმაც მსოფლიო ბაზარი დაიპყრეს. Model S-ი, Model 3, Model X-ი და Model Y საავტომობილო ინდუსტრიის ახალი სტანდარტად იქცა. მასკის ინტერესები აქ არ ჩერდება. ქალაქებში საწობის პრობლემის გადასაჭრელად მან დააარსა The Boring Company, რომელიც მიწისქვეშა სატრანსპორტო გვიბნებს აშენებს. მისი კიდევ ერთი ფუტურისტული პროექტია Neuralink, კომპანია, რომელიც მიზნად ისახავს ადამიანის ტვინსა და კომპიუტერის დაკავშირებას, რაც უდიდეს პოტენციალს ქმნის მედიცინაში და ადამიანური შესაძლებლობების განფართოებაში. 2022 წელს მასკმა მსოფლიოს ყვავა ალაპარაკა, როდესაც $44 მილიარდად სოციალური ქსელი Twitter-ი შეიძინა. მან კომპანიას სახელი შეუცვალა და X-ი უწოდა. მისი მიზანია შექმნას ყველაფრის აპლიკაცია, უნივერსალური პლატფორმა, რომელიც გააერთიანებს სოციალურ ქსელს, ფინანსურ სერვისებს და სხვა მრავალ ფუნქციას. ეს ნაბიჯი ისევე როგორც მისი მართვის სტილი მწვავე დებატების საგანი გახდა. ილონ მასკის პირადი ცხოვრებაც ისეთივე დინამიური და ყურადღების ცენტრშია, როგორც მისი ბიზნეს საქმიანობა. მას რამდენიმეჯერ ყოფილა დაკორწინებული და მრავალი შვილის მამაა. მისი შეხედულებები პირდაპირ და ხშირად პროვოკაციული განცხადებები იქზე მას მუდმივად მედიის ყურადღების ცენტრში ამყოფებს. იგი ღალჩევი დონალდ ტრამპის მხარდამჭერი და არჩევნებში მის გვარდგმარად იბრძოდა, თუმცა მოგვიანებით მათ შორის უთანხმოება დაიწყო და ამ ფაქტმა შეანელა მასკის როგორც პოლიტიკოსის განვითარების პროცესი. ილონ მასკი, გენიოსი, მეოცნებე, შეშლილი. მას შეიძლება აკრიტიკებდნენ, მაგრამ ერთი რამ უდავოა.
ის არის ადამიანი, რომელიც არ ეშინია შეუძლებელის გამოწვევისა და კაცობრიობის მომავლისთვის მუშაობს. მისი კომპანიები ცვლიან ჩვენს სამყაროს, დედამიწაზე, მის ქვეშ და მის ფარგლებშიც. და სანამ ჩვენ ვლაპარაკობთ, ილონ მასკი უკვე მეორე იდეაზე ფიქრობს, რომელიც შესაძლოა კიდევ ერთხელ შეცვალოს ყველაფერი.